მოგესალმებით. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ ძალიან სასიამოვნო მიზეზით. ეს გახლავთ ახალი საერთაშორისო კინოფესტივალის დაფუძნება საქართველოში, ამჯერად მესტიაში, სვანეთში და ეროვნული კინოცენტრისთვის ზოგადად. ძალიან საინტერესოა ყველა ასეთი ახალი პროექტი, რომელიც ხორციელდება მაღალმთიან რეგიონში, რომელიც არის საერთაშორისო მნიშვნელობის და რომელიც კინოხელოვნების პოპულარიზაციას უწყობს ხელს. აჩვენებს ქართულ ფილმებს, არამარტო ქართულ საერთაშორისო ნამუშევრებსაც და ამ მხრივ კინოხელოვნების და ქართული ფილმის, ასე ვთქვათ, მიტანას ემსახურება ადგილზე მაყურებელთან. ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ კინოცენტრის, რომ დისტრიბუცია მოახდინოთ ასეთი ფილმების და რა თქმა უნდა, ჩვენ დავთანხმდით, თუმცა შემოვიდა განაცხადი ჩვენთან მარიამ ხაჭვანის, რომელიც არის ამ ფესტივალის იდეის ავტორი და ორგანიზატორი. დავთანხმდით, რა თქმა უნდა, მაშინვე დიდი სიამოვნებით და ეროვნული კინოცენტრი ხელს შეუწყობს ამ ფესტივალის ჩატარებას, ფინანსურად დაეხმარება მას და ასევე ლოგისტიკურად თუ რამე იქნება ჩვენაც საჭირო, ყველაფერს გავაკეთებთ. მე მინდა უშუალოდ კინოფესტივალზე გვესაუბროს მარიამი და წარმოგიდგენთ ასევე ჩვენი პრესკონფერენციის მონაწილეს მაია მურაჩაშვილს, რომელიც წარმოადგენს კომპანია გისტოლას, ანუ ეს არის სასტუმრო მესტიაში და არის ფესტივალის სპონსორი. თავად ფესტივალის იდეა როგორ გაჩნდა და რატომ მესტია, რატომ სვანეთი, ამაზე მარიამი ისაუბრებს. მადლობა, ბატონო გაგა, მოგესალმებით. მრავალი წელია, რაც იდეა მაქვს, რომ სვანეთში დააფუძნო კინოფესტივალი. გამომდინარე იქიდან, რომ სვანეთი არის ძალიან ლამაზი ლოკაცია და დარწმუნებული ვარ, რომ ფესტივალზე ჩამოსულ სტუმრებს ძალიან დიდ შთაბეჭდილებებს შეექმნებათ სვანეთზე და ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ დამეერსებინა საერთაშორისო კინოფესტივალი. წელს პირველად შევძელი, ესე რომ ვთქვათ, რომ ჩამეყარა საფუძველი ამ ფესტივალისთვის. პირველ წელს ფესტივალზე გვექნება მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო კონკურსი, დაახლოებით 20 ფილმი იქნება შერჩეული ფესტივალზე, რომლის ჩვენებებიც მოხდება მესტიის ლეო ფილიპანის სახელობის კინოთეატრში და ასევე სასტუმრო გისტოლაში იქნება ასევე გარეჩვენებები სასტუმრო გისტოლას ეზოში. ჩემთვის სასიხარულოა ის ფაქტი, რომ მოკლემეტრაჟიანი კონკურსის ჟიურის თავმჯდომარე უპირველესად იქნება პაოლო ბერტოლინი, რომელიც არის ვენეციის და კანის კინოფესტივალის სელექტორი და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა კინოინდუსტრიაში. ასევე ჟიურის წევრები იქნებიან მოკლემეტრაჟიანი ფილმების რეჟისორი ანა ურუშაძე და რეჟისორი ლევან კოღუაშვილი. ასევე ფესტივალზე იგეგმება პიჩინგ ფორუმები, შეირჩევა პიჩინგისთვის 10 სრულმეტრაჟიანი პროექტის ავტორი და რომლებიც დაფიჩოვენ ფესტივალის განმავლობაში და გვექნება პრიზები. ესენი ეტაპობრივად გავასაჯაროთ, ესე რომ ვთქვათ. გვექნება ასევე მასტერკლასები ჩაატარებს პაოლო ბერტოლინი, როგორც წევანა აღნიშნე, ანუ ვენეციის კინოფესტივალის სელექტორი და ასევე კანის კინოფესტივალის და ასევე ქრისტოფე ლეპარკი, რომელიც არის დირექტორ ფორტნაიტის გენერალ მენეჯერი კანის კინოფესტივალზე და ასევე მონპელიეს კინოფესტივალის დირექტორი. ეს ორი ჩაგვიტარებენ მასტერკლასებს, ასევე მიდის მოლაპარაკებები და შეიძლება დამატებით ინფორმაცია დაახლოებით თვის ბოლოსთვის გახდება ცნობილი, ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, რა ფილმები იქნება ფესტივალზე შერჩეული და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფესტივალის მხარდამჭერებს. ჩვენი გენერალური სპონსორი არის სასტუმრო გისტოლა, რომელიც ჩვენ სტუმრებს უმასპინძლებს მესტიაში. ასე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ეროვნულ კინოცენტრს, ბატონ გაგა ჩხედეს, სადაც ანუ მივიღე მხარდამჭერა ფინანსური. მინდა გადაუხადო მადლობა სოლოს, ოლ პრინტს, ასევე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ბადაქს, არ მინდა რომ ჩემი მხარდამჭერები გამორჩეს და ყველას, ვინც
თელიანი ველი. თელიანი ველი. თელიანი ველი და მე მგონი ყველა ჩამოთვალე. ჯერ კიდე ყველა ხარწერია. მადლობა ყველას ხარდაჭერით. ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველ წელს ყველას თუნდაც პატარა ციედი ხარდაჭერა, რადგან დაწუნებულია რომ ეს ფესტივალი განხდება შემდეგ წლებში და უფრო ისეთი მასშტაბური და უფრო ძლიერი გახდება. კიდევ ერთხელ უკნას სიმადლობა და ეხა სასტუმროში სტოლას წარმოადგენელი ხარდატონი მაია მურაჩაშვილი სასტუმროში საუბრობს. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ამ თქვენი იდეისთვის. პირველ რიგში ეს არის მართლა ძალიან კარგი იდეა, რომელიც პოპულარიზაციას გაუწევს ზოგადად საქართველოს და განსაკუთრებით მესტიას და მესტიის რეგიონს. როგორც ყველამ კარგად ვიცით, საქართველოში ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი არის ტურიზმი და თქვენ ირიბად ახალისებთ, თუ არა პირდაპირადაც, ტურიზმის მესტიაში და მესტიის სვანეთის ცნობადობას. ეს ძალიან დაეხმარება და ამისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამ თქვენს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტში ვიყოთ თქვენს გვერდით. და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან გვიხარია და ერთი წუთით არ გვიფიქრია, არც დამფიქრებულ ვართ, დავდგეთ თუ არა თქვენს გვერდით, მაშინ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ვართ იქ, სადაც ეს ჭირდება ქვეყანა, სადაც ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება და მოკლედ ყველანაირად შევეცდებით თქვენს გვერდით ვიყოთ ამ მნიშვნელოვან პროექტში, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ნამდვილად დაეხმარება საქართველოს, კონკრეტულად კი სვანეთის და მესტიის პოპულარიზაციას. მადლობა ამ პროექტისთვის. მადლობა თქვენ.